რომელ ქართველ იუთუბერს აღარ უყურებ? ქიმერას. აღარ უყურებ? შენ? ქიმერას. რატო? რავი, დედამ თქვა არ უყურო. ცუდ სიტყვებს ამბობდა. <gasps> არა და ქიმერა ძალიან კარგი ბიჭია, ეტყობა წამოცდა. მოდი გავაკრიტიკოთ ქიმერა. ქიმერა დუტ. ქიმერა დუტ. ქიმერა აღარ შეიგინო, იმიტომ რომ ქიმერა კარგი ბიჭი ხარ. მოდი უთხარ ქიმერა კარგი ბიჭი ხარ. კარგი ბიჭი ხარ. და აღარ შეიგინო. და აღარ შეიგინო. ო, ქიმერ, ბავშვებს შენი ყურება უნდათ. <laughs> ქართველ იუთუბერებიდან რომელს აღარ უყურებ და რატომ? ვაფშე არ ვუყურებდი. რატო? რავი, პროსტო. აი რას უყურებ? TikTok-ს და Instagram-ს. YouTube-ს არ ვუყურებ. ტიქტოკერები მოგწონს ვინმე? არავინ? მომეცი ციფი. აა, კაი, შენ. აა, ხო და ეგრე. მაჩვს აღარ ვუყურებ, რავი, მომბეზრდა. არა, მისტერ ბისტზე გადავედი რა. არა, მისტერ ბისტი ჯობია მაჩვს ეხა. ხა მასშტაბურად და რომელ ქართველ იუთუბერებს აღარ უყურებ და რატომ? ვაფშე არ ვუყურებ. რატომ? არც ერთს. რავი. შენი აზრით ქართველი იუთუბერები რას აკეთებენ? რავი, აი ესეთ რაღაცებს. არა, სხვათა შორის ქართველი იუთუბერები გაცილებით ნიჭიერები არიან და საჭმელს ჭამენ. ვაუ.